მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხართ? მოკლედ, ჩემ ძალიან დიდი ხანია ვიდეოები არ დამიდია და ასე რომ დღეს პირველი ეპიზოდიდან 170 000-მდე გაგრძელდება Real Life Mode. მოკლედ ამ Real Life Mode-ში არის, როგორც ხედავთ, GTA ხუთის მაგვარი, ასე რომ ამ GTA-ს უნდა ავიდეს სადღაც 100 ლაიქამდე მაინც თუ ავა, და ძალიან მებედნიერებ. მოკლედ, ჩვენ ეხა გვეყოლება ეპიზოდში მარტო მოპედი და უნდა ავაგროვოთ აქ ჩვენ მანქანები რა. ხო და მოკლედ და ჩვენ ძალიან სერიოზულ მისიებზე უნდა წავიდეთ, ასე ვთქვათ, დავალებები, რაღაცეები და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენმა ძმაკაცმა დაგვირეკა, რომ საქმე გვაქვო, მოკლედ მწვანე ლამბორგინში ჯდომი ადამიანი უნდა მოკლავო და ფული ჩაგერიცვეო, ასე მითხრა რა. ხო და უნდა წავიდეთ ჩვენი მოპედით. ესე. ეს რა, ეგ არის. მოკლედ ჩვენი მოპედით უნდა წავიდეთ ეხლა მან. და ამ თამაშის სახელიც დაიდება, ანუ ბოლოს ამ თამაშის სახელიც დაიდება. ეს არის GTA 5-ის მაგვარი. მოკლედ GTA 5-ის მაგვარია რა და მივდივართ ეხა აი, ეს არის მგონი, ხო? მგონი ეს არის. თუ ეს არის ხო, ეს როგორ იყო, მგონი შეიძლება ეგრევე გამოვავდებოდი და მივყავთ თუ? კარგი. შენ. მოდი ბიჭო. ჯანდაბა. მოკვდი, მოკვდი, მოკვდი. მანქანა დავაფეთქოთ მეგობრებო, ეგ არის მოკვდა. ეს სამ პოლიცია მოვიდა, მაქამდე გავიქცეთ ახლა ჩვენ თორე ძალიან სული გაგვიროდია. დავედით მალე, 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 მალე. მეგობრებო, ეხლა ჩვენ უნდა დავალოდოთ მეორე დღეს და მეორე დღის შემდეგ. ოხ, წყალი, წყალი. მეორე დღის შემდეგ, ასე ვთქვათ, დაგვიბრუნდებით. ესე ვიღეთ აქ დავიძინე. მოკლედ გათენდა მეორე დღეც. მეორე დღეს გათენდა და რა ერთად უნდა გადავხედოთ. ნუ მოპედი წავიყვანოთ რა თქმა უნდა. აუ, დაეცა ბიჭო. წავა, წაიყვანეს ის თუ რა ქრის ხა ნახო ბიჭო. ჩემმა ძმაკაცმა დამირეკა, ნუ პოლიციელები გეძებენ და რაღაც იმაში ეს არ იციანო რომ შენ ხარ გარკვეულება და უბრალოდ ეძებენო რა. ასე რომ გადავხედოთ რა იქ სნაიპერი არის ხო და რა ხდება ვაფშე? რას ეძებენ, ის ეძებენ. კილერობაში ხო არ დავიწყო მუშაობა თუ მაგასაც ფიქრობ რა. კი, წავყვანით. ალო. მოკლედ შენ ევალება რომ აი იქით ბინებისკენ, პოლბანკისკენ იქით ერთი ადამიანი მოკლა, რომელიც ძალიან მილიონერია, ასე რომ შენ გევალება იმ ადამიანის მოკვლა და 1 მილიონი ორი, ნუ რამდენი მილიონი დოლარიც გინდა, იმდენი ჩაგერიცვე, მაქსიმუმ 5 მილიონი დოლარი. ნუ ძალიან კარგია კი? ფიქრობ რომ ძალიან კარგია. ნუ როგორ ფიქრობ შენ? მეგობრებო, კიდევ ვაიყვანეთ 100 და უფრო სერიოზულ დავალებებსაც მივხვდებით.. ნუ მეგობრებო, როგორც თქვა ჩემმა ძმაკაცმა, ანუ ჩემმა ძმაკაცმა არა, სიმეონმა, თუ ავეშიდე ვასმენთ, უფრო სერიოზულ დავალებებსაც მოგცემ. მოკლედ, კი სიმეონ, თანახმა ვარ და ასე რომ წავალთ და მოვკლავ რა. ბატონო, კოორდინატებს შეგიგდებ და აი. მოკლედ, როგორც სიმეონმა თქვა, კოორდინატებს შეგიგდებ და წავალ. ასე რომ წავედით. აჰა, ხოჩე? აი, მოვიდა კოორდინატები, წავედით. აქეთ. სად არის? წესით დავიდეთ, აი აქ უნდა იყოს. ის ადამიანი, მაგრამ არ არის. მე რატო არ არის? აი, ჩემ ვეტყვი ხა სიმეონს რა. სიმეონ! ოღო რა იყო? ის ადამიანი აქ არ არის და სად უნდა იყოს? ვერ ვხედავ, არ არის მგონია. გაიქცა თუ? არა, ეს არ გაწეულა აქ, წუთი წუთზე მოვა. ქალია? ქალია ხო? აბა ბიჭიაო. აბა ბიჭო, რას დავეწებ არსებობს. მოკლედ რა, აგერ არის, მოკლედ აქედან უნდა დავალოთ. მე ის დაძღვის მეორეს დავარტყა და იქ არის მოხიათ, მოგვით ესეთი ხალხი რა. მალე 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 ძმა ეს მოტორი აქ დავიტოვოთ, წავიდეთ. მალე ბრძანაში ვითრევთ. ბიჭო, ბრძანაში ვითრევთ ასე რომ წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო თუ გინდათ რომ გაგრძელდეს, ავიდე 100 ლაიქზე და შემომდევნო ვიდეოებიც დაიდება. კარგად.